salmebit tsare podcasti 618 ეპიზოდს ვიწერთ და თანაც ძალიან საინტერესო თემით რომელიც ადრე გისაუბრია ოღონდ ისე გაკwriti და დამეანონსებია რომ გვექნებოდა ეპიზოდი ეს არის ყირიმის ომი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კონფლიქტი 19 საუკუნის ევროპის ისტორიაში და ჩემი სტუმარი არის თორნიკე შარაშენidze ჩვენი არაერთგზის სტუმარი მოგესალმებით გამარჯობინიკა მიხარია, რომ დაგვიბრუნდი მწარე პოდკასტში, გარკვეული პაუზის შემდეგ. და დღეს, რადგან ავირჩიეთ ესეთი თემა, მოდი ცოტა შესავალს გავაკეთებ. ა ბილიმის ომი რეალულად არის გამოძახილი თვითონ ის მოვლენების ჯაჭვისა, რომელიც მანამდე ევროპის ისტორიაში მიმდინარეობს მე-19 საუკუნის დაсаწესიდან. ჯერ იყო ნაპოლეონის ომები, შემდეგ ვენის კონგრესი, რომელიც რუსეთი საკმაოდ ძლიერი გამოვიდა საკმაოდ კი არა და ევროპაში სახელ თ თვრსაესით ყველაზე ძლიერი გამოვიდა ამომიდან შემდგომ პერიოდში რუსეთის აღმაულობის პერიოდია როგორც იმპერიისა განსაკუთრებით ოსმალეთის იმპერიის ტერიტორიები ეწირება რუსეთისმადას იქ რუსეთი შავზღვაზე გაბატონებისთვის იბძვის იბძვის რუტეებისთვის ანუ კონსტანტინोपოლის ხელშეშაგდება და ბოსფორის და დარდანელის მათი ოცნება რო ხო დაიკავონ ჯერ კიდევ ნაპოლეონის თან მოლაპარაკებების დროს აღმოჩენილი დაყენებული და პრინციპში ოსმალეთის იმპერიას არანაირი შანსი არ აქვს რუსეთთან 1:1-ზე ომისა, რომ დაამარცხოს რუსეთი და მოიგერიოს. თუ მას არ დაეხმარება ისევ და ისევ ევროპული ძალები, რომლებიც ასარსურთ ამ შემთხვევაში დაуშვან რომელიმე ამ დიდ სახელმწიფოდან ერთ-ერთი სიტ ისე გაძლიერება, რომელიც დაარღევს იმ ბალანსს, რომელიც გარკვეულწლად ევროპაში არსებობდა. მოდი პირველი რაც თქვა, მინდა რომ ვთქვა, არის ის, რომ რამდენიც იყო ამ პერიოდის ევროპა ში ძალთა ბალანსი ისევ დაცული, რომელიც ჯერ კიდევ ვენის კონგრესის დროს ყალიბდება და რეალურად რამ გამოიწვია და როგორ მივიდა საქმე ყირიმისომამდე, სადაც ოსმალეთთან ოსმალებს დაეხმარნენ მოკავშირეები, იმიტომ რომ მანამდე რუსეთ-ოსმალეთის ბევრი ომი გვახსოვს, რომელშიც ოსმალეთი მარტო იყო ხოლმე რუსეთის წინაშე. ძალთა ბალანსის პრინციპი,ში მოიძეთ თქვა ნაციონობრივი დარღეულია, იმიტომ რომ ძალიან зლიერია რუსეთი და ну შეიძლება байтилось місця шанкабелі аравінар шанс імперіодში шенкабелі русетіс еха винеополі იყო а тонополі იყო англіси თავისუფածхадіე јмторо ам 2 глобалური імперії ინტერესები ეჯახებოდა ერთმანეთს ინглиси ინглиси глобалური იყო გამომდინარე იქიდან რომ ქონდა უამრავი колонія თერენოსოფიოს მასშტაბით კონ ისაკონтроლებდა იმის წყალობით რომ ქონდა დიდი флоტი და ყველგან ისრებოდა რუსეთი გლობალური იყო ელემენტარულად თავისი ზომებიდან გამომდინარე. მაგრამ ინგლისი ყოველთვის ჭირდებოდა ესეთქო კონტინენტზე, ხმელეთზე მოკავშირე რუსეთის დასაბალანსებლად. ასეთი უნაყოფელი იყო, ეხა სამი ვარიანტია, ხო? სულ სულ ხუთი დიდი სახელმწიფო იყო იმ დროს ევროპაში, greate powers რო ეძახიან. რუსეთი, ინგლისი, საფრანგეთი, ავსტრიის იმპერია და პრუსია. და რა ვითარება, აქ ძალიან საინტერესოა 1848 წლის 20-იანი რევოლუცია გადაوعة ევროპას. ეს საკეს ალფარკო თემა ალბათ ხო დამეთანხმები აუს იმპერია დაშლას გადაარჩია პრინციპში გადაარჩინა რუსეთმა სწორედ იმიტომ რომ აუს იმპერია ვერაფერ გაუმკლავდა უნგრელებს რომელთაც გამოყოფა სულაც საკეს სახელმწიფოს შექმნა და მხოლოდ ამ მხოლოდ რუსეთის ჩარი უშედიგად პასკევიჩმა დაამარცხა პასკევიჩი ერევანსკი ეს ეზახდნენ უხსენებად თავისუფლების მოედას სოდესღაც მისისახელი ერქვა ჩვენთან და შემოკლებით ჩვენთან ერვინის მოведенს ეძახდნენ, რაც თადარ არის ყო ნამდვილად სწორი. პასკევიჩის სახელი იყო და არა ერვინის სახელი. ხო, პრინციპში რუსეთი ყველაზე მკაცრად მოქმედებს ამ რევოლუციების ტალღის დროს, ანუ თავარი მუშნაებია, ხო, აბრევოლუციებისა არის რუსეთი, ხო, ძირითადად. თვითონ ეშინია ძალიან რევოლუციების, გამამდელიანი კიდევ, ნუ ძალიან ავტოკრატული სახელმწიფოა, ჩამორჩენილი, ევროპული სტანდარტების ჩამორჩენილი. ხო, ბატო ფობა აღჯერ კიდევ კი, კი, და ეს შეში რეულციები დაიწყო საფრანგეთის რეულციიდან, განსაკუთრებით რეულციის ფობია машин გაჩნდა ალბათ და ეგატერინე იმპერატორი, რომელიც თვლებოდა ძალიან პროგრესულ მონარქად, როდესაც ის მიწერმოწელა კონდა ვოლტერთან და ასე შემდეგ, როცა რეულცია მოხდა საფრანგეთში, ამიტომ დაშიინდა რო ვოლდერი აგრძელა საერთოდ რუსეთის ტერიტორიაზე. მოწამოდგენია, ან როგორიშიში იყო სერიოზული რევოლუციები. კი, მეტერნიხმა ხო თქვა თავის დროზე რომ საფრანგეთში რომ დააცემინებსო მთელ ევროპას გრიპი ემართებოდა. შესაბამისად, რევოლციო საფრანგეთერ მოდიოდა, ანუ ერთი დიდი რევუცი რაც მოხდა 1813-ს აუკუნის ბოლოს, შემდეგ ხდება რევოლცია, მეორე უკვე ივლისის რევოლციას რო ეძახიან. 1830 წელს ხო? კი, კი ბატონო. და 48 წელსაც რევოლციები ტალღარ გადააული ეს ევროპას, ისიც საფრანგეთიდან იწყება, სწორედ. და ამხობენ იმ მონარქიას, რომელიც მეორე რესპუბლიკა ბრუნდება საფრანგეთში. კი ბატონო, ხო, და და განსინტერესოა რომ მართლმად მოდის ჯერ პრეზიდენტის რანგში და მეორე უკვე თავიცს გამოაცხადა ეს იმპერატორად ნაპოლეონის ძმისშვილი. ნაპოლეონ მესამე ესე შეიძლება ისტორიაში ლუი ნაპოლეონი ერქვა მას ბიჭები ვინც იბადებოდა ნაპოლეონის შემდეგ ყველას ნაპოლეონს აღქმოდნენ და მე რეკით რა სახალს უმატებდნენ ხოლმე ერთ ფრანგის ხელურა ერთშია ხო ეს ახლა ამ ამitharebashi anu ესე თქო დაბალასებლი რუსეთის არჩანს იმიტომ რომ ავსტრია მაგადა არჩინა და იდეაში ხოლმე ავსტრია სუსტია და ჩანს იქთან ხოლმე ახლა გახდა გადარჩას ჩენი რუსეთის სუსტია ხო და ის დავაცხადი რაჩი ხება პრუსიას პრუსიის მეფე არის ამ დროს نيكოლოზის სოლის ზმა რუსის იმპერატორის نيكოლოდ პირველის სოლის ზმა რა თქმა უნდა ისინი უნებისყოფო და გაუწონასწორებელი ხასიათის ადამიანები იყვნენ და ახლა პრუსიას ზოგადად ყველაზე სუსტი იყო ამ ხუთი სახელმწიფოში და რუსეთის დაბალანსებაზე ნამდვილად აფიქროდა. ვერსიი ფიქრობდა ვერანაირად, იმიტომ რომ გეოგრაფიიდან გამომდინარე, სულ ჰქონდა პრობლემები და ნაპოლეონის ძрос, დიდი ნაპოლეონის ძрос რუსი გაქრას ერთ უკინაღამ ბოკიდან და ის, რა თქმა უნდა, ახსოლა ძალიან გამიგო მოსtildeება ნაპოლეონის ძრო, એટલે ძალიან ფრთხილი იყო. მრჩebo და ვინ დაბალანსებელი რუსეთის საფრანგეთი რჩებოდა. უღონდ ეს საფრანგეთს კონდოა ეს პრობლემა, რომ სურ რეволюციები ამ ქვეყანაში და არასტაბილურია საფრანგეთი. ყოველ შემთხვევაში გარეგნულად ასე ჩანდა. როცა იצღება ეს ყირიმის ომი, უღონდ ყირიმი რაღაც შოშია ხო, ჩვენ უცეთ ეხლა ამ მომის მიზეზი ყირიმის დაბლოძარი იყო. მიზეზი იყო რეალურად რუსეთების მიწაწების სურვილი რუსეთის მხრიდან. როცა იצღება ეს ყირიმის ომი, ნიკოლოს რუსეთის იმპერატორს, რომელიც იმ დროს ძალიან ისეთქვა თავბრუდახრული და დაბრუნებული იყო, თავისი წარმატებებით, რომელსაც მიაღწია რუსეთის იმპერიაორმა, მიიჩნდა რომ საფრანგეთი ვერ გაбеდაოდა მასთან ომს, აი სწორედ ამ პრობლემის გამო რომ არასტაბილური სახელმწიფოა, სულ რევოლუციები ხდება და თუნი ეხა საფრანგეთის ახალი, მოდი ესე თქვა, თვითმარქვია ახლად გამომცوار იმპერატორი ნაპოლეონ III ბონაპარტი მოიმდოვნეს მხოლოდ რუსეთთან და წაიფორხილებს, მას ყველა ვარიანტი დაამხობენ, ეს შეფიქრობდა نيكოლოზი და პრინციპში но амаші იყო ლოგიკა ნამდვილად, იმიტომ რომ როგორც გიქმე მე ამ ლუინა პრობლემა წააგომე პრუსიასთან, ეს უკვე მოგვიანებით 1870 წელს, როცა გერმანიის გაერთიანება სრულდება, სწორედ ამ მომენტამდე გვერგვინდა გერმანიის გაერთიანება. ომის ომის წაგება ბრზოლის, უფრო სწორედ ბრზოლის წაგება და ნაპოლეონის დამხობა იყო ერთი. მაშინ როდა ამხეს გამოცხადდეს დამხობილად 파रिसში. შესაბამისად, ეს პრინციპში იყო ნამდვილ ფაქტორი მაგრამ, ну, არ გამარხსლა, ამ შემთხვევაში არ გამარხდა რუსების გატლოა, نيكოლოზის გატლოა არ გამარხდა. ჩაა ჩაება საფრანგეთში ომში და ინგლისman საფრანგეთში ერთობლივად ამარცხეს რუსეთი, რა თქმა უნდა, იქ თურქეთის იბრძოდო რუსეთის ძინა ამდენკ, იმდენ რეს თავიდან რუსულ თურქული კონფლიქტი იყო ცხადია, მაგრამ ახლა 1:1-ზე თურქეთი რა თქმა უნდა ვერ გახდებოდა მეRAFers, პეტრე პირველის შემდეგ მე მგონი არ მეშლება პეტრე პირველის შემდეგ აბსოლუტურად ყველა ომი მოუგო 1:1-ზე რუსეთმა თურქეთს. და ახლა ეს ხსოვნაც ხადია დარჩენილი დღემდე დასრულდა. კი. ნამდვილად. კი, მე-18 საუკუნეში უკვე რუსეთი بევრად ძლიერი იყო ოსმალეთის იმპერიაზე და შეზებავ მისად ამარცხებდა მას ბზოლისველზე. ძირითადად თხოგივე სუ როსაც სერიოზული გამარჯვებები აქვს რუმიანცევზადუნაისისკის და შემდგომ პერიოდში საერთოდ თუნდაც კუტუზოუსსაც აქვს მიღებული მათანომში მონაწილეობა თავის დროზე და საკმაოდ დიდი წარმატებები ჰქონდა. ალკოტი ნაპოლეონის მომების დროსაც, როდესაც იყო შემდგომში რუსეთ-ოსმალეთის კონფლიქტი, რუსებმა სასტიკად დაამარცხეს ბალკანეთზე პრინციპში ოსმალები, თუმცა საინტერესო რა არის, იცი? მიუღედავთ იმისა, რომ რამდენად დამარცხებებს აყენებდნენ ისინი ოსმალეთის იმპერიას ბოლისველზე, იგივე ბალკანეთზე, გრმატ მაინც ვერ შედიოდნენ ხომა ბალკანეთზე და ხოლო შემდგომში 1877-78 წლების ომის დროს შეძლებენ უკვე ბულგარეთის ტერიტორიამდე მიღწევას. ანუ დაანჩენ ომებში მეტნაკლებად რუმინეთს არწდებოდა ხომ? русули шетева. უნაიზე გადადი, მაქსიმუმ უნაიზე გადადიოდნენ, რა მოკლე. სტამბულამდეც კი მივიდნენ მაგომში, სტამბულამდე მივიდნენ. ო, რუსები იყვენ, ნამდვილად. ბალკანეთის გავლით. ნუ, ახლა კავკასიის ხილში ჩაგდებით, პეპლურის საქართველოს ხილში ჩაგდებით, მათ მოიპოვეს ხადია. მეორე, ესე თქვათ, მეორე ფრონტის გასახსნელად მოიპოვეს თურქეთის ძინა ამდეგ. კავკასიის მიორთულები დააცურყამდნენ, ხოე, მაგრამ უფრო მნიშვნელული რუსებისთვის იყო, მაინც ბალკანეთის ფრონტიდან დარტყმა, იმიტომ რომ იქეი იყო სტამბული. და მათ იმ თავარი მიზანი იყო სტამბულის ხელში ჩაგდება. ანუ ესეთქვათ, ეს არ იყო აღირება რუსების მხრიდან, თურქეთთან მომი. არანაირად. ეს იყო პრინციპი მთтелობა რო ჩაიდოთ ხელში შავიზღვის გასაღები, იმიტომ რომ შავიზღვა იყო რუსეთისთვის ყოველთვის ყველაზე უფრო მტკივნეული წერტილი. დღესაც რეალურად ხო, რო ვთქვათ, ბანალური მიზეები მაინც რა იყო ამ მომისა? აა, ბანალური ფარალორგიაა, საკმაოდ ჩახლართული ისტორიაა, ხა შენ. ხო, ამას გულისხმობ, ანუ რეალურად, ხო ვიცით, რაც უნდა რუსეთს, ხო ამ მომში, მაგრამ მიზენზი, როგორც ასეთი ომის დაწყება ის არის ხომო ყოველთვის რაღაცა სხვანაირად შექცევა, რაღაცა ბიზგი, ხო? კი ბატონო, ბიზგი გახდა ამ შემთხვევაში, აი, სწორედ ეს საპროგნეტიკის ახალ გამოცხარი იმპერიატური ნაპოლეონის მესამე რომელმაც მოინდომა გაერკვია ვის ეკუთვნოდა წმინდა ადგილები, გაერკვია წმინდა ადგილები თურქეთის ტერიტორიაზე. ਦੇバレუ ਦੇ ਮਸ਼ਿਨ, გასაგებია ახლა, तुर्कीის ტერიტორიაზე იყო ਮਸ਼ਿਨ მთელი ਪਾਰੇਸਤინა და უਆਂਮਰੂ ਟერიტორიები, ਇਰਾਕი და ਸੀਰੀਆ და ასე შემდეგ ਆრა। თქო და აა საქმი მაშინ იყო რომ gauurkweli იყო ਮਸ਼ਿਨ სტატუსი ამ წმინდა ადგილების, ანუ რომელი ეკლესია იყო, მისი ფარველი, კათოლიკური თუ მართლმადიდებელი. საფრანგეთისი იყო იდეაში, ანუ კათოლიკეების ფარველობის kwestი იყო იდეაში და ახლა კათოლიკეების იყო შესაძლებელიც საფრანგეთი ფარველობა და მას უკोस უძლიერესი კათოლიკური სახელმწიფო, მაგრამ ფრანგებმა დიდი რევოლუციის დროს მიივიწყეს ეს საკითხი. და ის უცებ ამ ისი სარგევლა იმპერიოჩი და გამოაცხადა თვითონ პრეტენზიები ამ ადგილზე და ასო ხარში იყო გამოკიდებული და როცა მოინდომეს ფრანგებთან ამის გარკვევა თან ძალიან დემონストრებაც მოახდინეს 플ოტი გაუშვეს გარდაენლისუნდისგან გაგზავნის 플ოტი თურქებს შეეშინა და საჯარო თქეს რომ აი ეს პਿੰდა ადგილები იყო საფრანგეთის ანუ კათოლიკეების ფარველობის ქვეშ ეს იყო ძალიან სერიოზული პრესტიჟის შეxlabel რუსეთისთვის იმიტომ რომ რუსეთმა იქამდე არაერთი უмяაწარმოა თურქეთის ძინააღდეგ და ამასაც კიდევაც არა ერთ ომში და ესეთქო მასქ უნდა პრეტენზია რომ თურქეს თუ ინვესია შეშინო და ეშინოდა რუსეთის ანუ შე უნდა ეშინოდა ეს ჯერ შენ ჩემი მეوار შენი თავი ბატონ ესეთ დამოკიდებულება ქონდა თურქეთთან და რუსას აპირებდა ერთი ფლოტის დემონსტრაციის ხალობი ისე შეეშინა თურქეთით რომ აი თქwebviewნა ღია დრო რუსეთის kiaრა წმინდა ადგილები არამედ კათოლიკეებისა რა თქმა უნდა გაძრისხდნენ ამაზე ძალიან სერიოზულად პეტერბურგი და გააცूतეს რომ მოეგორებიოთ ესეთქო აა არ მიყოს ხე ეს გამოთხო ძალიან ცუ მოგონოებს ა აღზრავს ეს ფაინალ სოლუშიონი ხო საბოლოო მოგوارება საბოლოო მოგوارება თურქული საკეთხის რა იქდებოდა რუსეთისთვის სტამბულის საკეთხის ესეთქუად გარკვევა ხო ცხავის და ცხადია ხა პირდაპირ რა თქმა უნდა რუსეთს არანაირად არ გამოუვიდოდა რომ პირდაპირ გამოეცხადებია პროტენზია სტამბულზე იმიტომ რომ ხა მაინც რუსეთი იმპერიოჩი ევროპული თამაშის ესები თამაშობდა გარეთ და შესაბამისად რაღაცა сва беркети იყო саპონელი ისე თქვა თურქეთზე ზემოქმედებისთვის აა სასტრაფო ამის შემდეგ რაც იმის შემდეგ რაც მოხდა ეს ამბავი წმინდა ადგილების გამო نيكოლოზმა გააღმძავრა თურქეთში გააგზავნა მენშიკოვი ეს იყო მაშინ ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი რუსი არისტოკრატი ფინეთის გუბერნატორი და ფლოტის მინისტრი და ასე შემდეგ ну ძალიან გავლენიანია ნახე მენშიკოვის გვარი хоть сайდანაც მომდის ხო родис моибовец над гавлена პეტროპილი რელიდან მოყოლებული მოდის და ყველა მონარქს ჰყავდა თავისი გამორჩეული ფავორიტი გვარები. მაგალითად, ეკატერინეს გამორჩეულები იყვნენ არლოვები. თავის ძრო და მე არლოვები მე რა აღზებდა ეკატერინეს დროს. მათ მოკლეს ეკატერინეს ხმარი პეტრე. პოტიომკინიც არანაკლებ ისე პოტიომკინის კი პოტიომკინის გვარია ესეთქო და რა აღზებდა როგორც ასე არლოვები უფრო აღზებდნენ თაგე დინასტიასაც შექმნეს რაღაცა. პოტიომკინი ნაკლებად მაშინ იყო და ნუ აი დამთავრდა პრინციპში ამითი. და ხოდა აა ჩავიდა ეს მენშიკოვი თურქეთში ელჩად ძალიან თავხედურად და გამწევად იქცეოდა იმ დრონი რუსეთისთვის ისევ და ისევ თურქეთი იყო რა ერთ-ერთი სამარცხებელი და ამცირებული ქვეყანა მათ მიერ და მენშიკოვი ჩავიდა შემდეგი ესე თქვა დღის წესრიგით ღია digo ითხოვდა ღია თურქეთისგან რომ თურქეთს ეღიარებინონ რომ twindadgidebis farveli იყო პარტმენდებული ეკლესია მაგრამ სიანდულეში ჩუმად თურქებისგან ითხოვდა შემდეგ რაღაცას ითხოვდა რომ სულთანს უნდა მიენიჭებინა რუსეთის იმპერატორისთვის თურქეთის ტერიტორიაზე მცხოვრები ქრისტიანების მფარველის, ესე თქვა, ტიტული წოდება. ეს რას ნიშნავს? ანუ თურქეთის ტერიტორიაზე ქრისტიანი ვინ ცხოვრობს და გასაგებია იქ მართავლედებობი ცხოვრობდნენ, ხო? ახლა შეჯობია მისათ ავტომატურად ექცეოდნენ რუსეთის მეფის მფარველობის ქვეშ. ის რაც ბულგარელი მაგალითად ან სომეხი და ასე შემდეგ, თუ ეწინებოდა rame, მიეორთადა საშუალოდ რუსეთის იმპერატორს ეს იყო ჩარიეულობა თურქეთის შიდა საქმეებში. ანუ თუ ეს მოხდებოდა, თუ მეანიჭებდა სულტანი რუსების იმპერატორის მსგავს ესე ვთქვა, უფლებას რეალურად აკანონებდა თავისი ხელით, ლეგიტიმაციას აძლევდა რუსეთის მეერ თურქეთის შიდა საქმეებში ჩარევას და ამას რა თქმა უნდა მოყვებოდა მეორე ჩვენი ერთ დღეს სრუდეების სტამბულის დაკავება. აა ნუ თურქები მიხდნენ, რომ საჭირო იყო დრო გაეწელათ და დალოდებოდნენ ესე ვთქვა დახმარებას დასავლეთიდან. იმ პერიოდში თურქეთში დამთავრდა თავისი ელჩობა სტრატფორდ კანინგბა, ეს იყო ბრწყინვალე ბრიტაელი დიპლომატი მაშინდელი და უკვე გამზადებული იყო თურქეთთან სას Strafot მეაბრუნეს ინგლისელებმა ის უკან, იმიტომ რომ ხდებოდნენ ძალიან კაათ რო რაღაცა არაორდინალურ ხდებოდ, არაორდინალურს კონდა ადგილი. ეს იმიტომ რომ მენშიკოვის გამზავრების დამთავრა შავზვაზე რუსული ფლოტის ძალიან აგრესიული წვრთნები და მანევრები ანუ არ შეიძლება იყო რომ მენშიკოვი არ იყო ჩასული მხოლოდ დიპლომატიური მისიით და ამასაც თქვა და ისიც დადასტურებდა რომ მენშიკოვი არ იყო დიპლომატი. ეს იყო უფრო პრინციპში სამხედრო. შეიძლება მისად ინტერესება გასტრაფოდ მიაბურნეს უკან ეს ადამიანის ტრანსპორტკანინგი, რომელსაც خواშოლის უშოთ რუსეთთან ძალიან ცივი ურთიერთობები ჰქონდა, იმიტომ რომ დეზღაც იგი მიაბურნეს რუსეთში ელჩად, მაგრამ نيكოლოზმა მის მიღებაზე ვარი თქვა, ნუ აგრიმანი არ მისახო და ახდობის გასცე რაღაცა მოხდა და თავის ანგარიშები ჰქონდა რუსეთთან და პირადად نيكოლოზთან. საბუკ კგანდი დაბრუნდა თურქეთში, მოვინახულო რა თქმა უნდა სულტანი და გაიგო რა შე იყოს საქმე რუსებთან მისგან რუსები და დაარიგა ჯყუა ძალიან გონივრული მარტივი მაგრამ გენიალური რჩევა მისცა თურქებს უთხრა რომ რასაც ქთოვენ რუსები ღიად ანუ ღიადრას ითხოვენ რას გავმიორდო კიდევ ერთხელ წმინდა ადგილებზე ფარველობას ეს პრინციპში დაუთმეთ კონსტრუქციულები იყავით და დაანახეთ ყველას რო აი ყველანაირად თანაშُولოდ მადგან მათან რო არანაირად არ გინდათ ომი და პირიქით უთმობდა ყველანაირად სტილობთ რომ გამოეჭის ესე თქვათ ყველანაირად სტილობთ რომ შარისაბაბი რუსებს არ მისცეთ მაგრამ ფარულად რასაც ეთხოვენ აი რაღაც ქრისტიანოვის ფარული სტატუს ამაზე ვარი უთხარით და როცა დაი როცა თურქებმა მე რე ვარი უთხრეს მენშიკოვის ნუ მენშიკოვი დაიбна ა ნეჩიკოვი დაიბინა, მე მეითხო რა თქმა უნდა ინსტრუქციები პეტერბურგისგან, როგორი მოვიგე სათურკები ვარზე არის. ხა რუსია საქმე ძალიან საინტერესო იურიდიული დეტალია, სათაჩურს urtietob.com-დან სამართალი თავის როლს თამაშობს, ხო, თავისი ადგილი აქვს. თავიდან რუსები ეთხოდენ სულტანისგან, რომ აი ეს საკითხი ქრისტიანების დამცველის წოდების მინიჭება гаფორმებული იყო სახელმწიფოთა შოვრის შეთანხმების ხელსწერულების დონეზე, რომელსაც ძალიან მაღალი იურიდიული ძალა აქვს, როგორც ნობილია, ხო? წესით კონსტიტუციის მე-1 მუხლის სახელმწიფოთა შოვრის შეთანხმება თავისი იურიდიული ძალით. ნუ პეტერბურგიდან მეიღო მეიღო ინსტრუქცია, რომ თუ ესეა, თუ ამაზე ვარსგეუბნებია, მაშინ მოიხოვე, მაგრამ რომ მოხდეს ამის გაფორმება, ან ქრისტიანების ფარველის მიღების გაფორმება, მოხდეს სულტანის მიერ ძანებულების გამოცხების სახით, რომ სულტანმა გამოცხადა ძანება არ არის პრობლემა. მოითხოა ესე თურქებისგან რომ მომეცით აი ეს. ოღონდ აი ამ შემთხვევაში არ გვინდა შეთანხმება სახელმწიფოთაშორის, უბრალოდ სულტანობა გამოცხდეს ძანებულება ფირბანი. ისე ვარი მეიღო, ნუ გაუკურდა ამკაცე ხლა თურქები რამ გათავხედაო, კიდევ დაუკავშირდა პეტერბურგს იქიდან მეიღო პასუხი რომ მოდი აი ჯანდაბას დაანე მაგასთან, მთავარია ჩვენ რაღაცა საბუთი გეჭიროს ხელში. ნიშნულობა ასე რა იქნება ფირმანი იქნება თუ სახელმწიფო თავშესაფრებში ერთახwebობ რო აი დიპლომატიური ნოტის დონეზე იყოსო. ისე ვარი მე იყო და ნუ აქ ამასობაში ვარი რომ მე იყო გაბრაზდა ცხადია. და გაბრაზებაში მე რელაფერი თქვა და აი გაიგო თელმევრებამ რა შე იყოს აკა რა ეთქობდნენ რუსები. ნუ ანუ მოხდა ისე რომ რუსებმა თავის ისე თქვა აგრესიული ზრახვები გაამჟღავნეს და ყველამ გაიგო რა შე იყოს აკა რომ ისინი არ იყვნენ ჩასულები ხოდან ხო წმინდა ადგილების გამო. ანდერასა კურბელიას უპროტესობა გავაძავიდა თურქების მხარეს. მათ მოიგეს ესე თქვა საინფორმაციო ომი ამ ეტაპზე რუსებთან. Ну, დაიძება სიტუაცია ევროპაში. აა გაბრაზებული მოニコლოზმა შეიყвана ჯარები იმ პერიოდში თანამდებრო რუმინეთის ტერიტორიაზე, თანამდებრო რუმეთისა ტერიტორიები, ეს არის Молდოვა და ვალახია. ეხლა რომ молдоваს ਵეძახით, ის რეალურად არ არის ისტორიული молдова, ის არის ბესარადია. та 18 румინეთი არის молдова валахეთი კიდე ტრანსილვანია ტრანსილვანია მაშინ რუსის იმპერიის ტერიტორიაზე იყო ხო და აი ამ ორი მხარის სტატუსი მაშინ იყო საკმაოდ gaugveli ფორმალურად ისინი თურქეთის ტერიტორიაზე თურქეთის નાციელი იყო молдова და валахია валахეთი ქართულად ალბათ უფრო სწორი იქნება მაგრამ რეალურად უკვე მოцოთელი იყვენ თურქეთის ესეთქვაт ગავლენერს და რაღაც ნახევრად ამობუდებლები იყვენ რუსება შეიყвана ისი ჯარი დემონსტრაციუად რო აი დასაჯეს თურქეთს ну Европа იმ პერიოდში میچოვული იყო მსგავსი კრიზისების მოგვარებას. Европаს ახან გამოული ხੁੰდა ნაპოლეონის ომები და Европа ჩატარებული ხੁੰდა ძალიან სერიოზული სამშვიდობო კონფერენცია, ვენის კონგრესი, რომელიც ენახsene, და იქ რა თქმა უნდა ჩამოყალიბდა ეს კულტურა ევროპაში მოલાპარაკების და კონფლიქტის თავიდან აცილების და ვენის კონგრესზე ერთ-ერთი ყველაზე ჩეთახთენ ევროპელები, და ის იყო ალბათ მეუწყვეტი უმნიშთლოვანესი, გააცოტილება ევროპულ ევროპული დიპლომატიის ისტორიაში, რომელმაც ჩამოყალიბა თანამედროვე ევროკავშირი, ის იყო, რომ თუ ევროპაში გაჩნდებოდა რაღაცა საფრთხე, გამოჩნდებოდა რაიმე საფრთხე ომის, გასტრაფოთ შეიკრიბებოდნენ წამყვან სახელმწიფოების დიპლომატები და მოაგვარებდნენ ყველაფერს მშვიდობიანად. ნუ შეიძლებაოდნენ ყოველ შემთხვევაში მშვიდობიანად მოაგვარებდნენ ყველაფერს და ომი აცილებდნენ თავიდან. და ახაც დაიწყეს მოლაპარაკები ვენაში. და ვენაში დაიწყეს მოლაპარაკები და მიიღეს რაღაცა ნოტა რომელიც იყო კომპრომისული როგორც თურქეთისთვის ასევე რუსებისთვის და იძლებოდა ომის თავიდან აცილების საშუალებას. და თიკვის ყველაფერი კარგად არის და მზად არის ყველაფერი ეს ნოტა მზად არის ხელი მოაწეროს მას. ყოა დაინტერესებული მომხარე, მცხადია პირველ რიგში რუსებთან და თურქებთან და ამ დროს რუსეთის საგარეო მინისტრი საგარეო მეთე არ ექვა მაშინ. რაღაც მაშინ ახო რუსეთის კონსტიტუცია არ ქონდა, ინსტაგრამი არ ქონდა რაღაც კანცლერი იყო მაშინ და ის კანცლერიას ულებდა რეალურად საგარეო მინისტრის ფუნქციებს. ნესელროდე იყო ეს. საგარეო ministr-ს კანცლერი, როგორც ქიდათ და არქივით, იძლევა ინტერვიუს, აძლევს ინტერვიუს თურქები გერმანულ გაზეთს და ინტერვიუში ამბობს, რომ აი ეს ვენის ნოტა არის რუსული დიპლომატის გამარჯობა. აი ეს არის გადამწყვეტი ერთ-ერთი მომენტი აი კონფლიქტის ისტორიაში. როგორც კი ნესელროდე აი ამბობს ამ ფრაზას, როის, დოკუმენტი არის რუსული დიპლომატის გამარჯობა. машина туркеები ამბობენ wars ამ დოკუმენტზე ხელის მოწერაზე. იმდრო თუ туркеები ამონბერულ თუ რუსეთი ესე ამბობს, როგორც ჩანს, ისინი იტოვენ უფლებას, რომ ამ დოკუმენტზე ანუ ვენის ნოტაზე დააყნობით ისევ ჩაერიონ ჩვენში და საქმეებში. და ნuitareba იძაბება. ნuitareba იძაბება ძალიან, ამასობაში турკეთში უკვე მიდის დემონსტრაციები რუსეთის წინაღdek, ხალხი გამოდის ქუჩაში იცხობს რაც ჯიჰადის გამოცხადებას და ამას ამდენთ და ვიტყოთ გადაძებული არის ყოლა ხდება ძალიან კარგად რომ რუსებს აქვს უსამართლო მოთხოვნები მაგრამ მაინც იმედი აქვს ყოლას არა როგორც აქვს ინტერესი რომ იმ დაიწყოს ყოლაზე მეტად ვისაც არ უნდა რომ იმ დაიწყოს ეს არის ავსტრიის იმპერია და შემთხვევითი არ არის რომ სწორედ ვენაში გამართა ეს მოლაპარაკებები და იქ შედგა აი ეს დოკუმენტი რომელიც იყო კომპრომისული და აჩენდა შანსს ომის თავიდან აცილების. ხა რატო იყო ავსტრია დაინტერესებული ყოლაზე მეტად ომის თავიდან აცილების მას ერთის ხვი ძალიან ჭირდებოდა რუსეთი. როგორც ვთუი დამწველი, იმიტომ როგორც ხვით უკვე რამდენიმე წლით ადრე ხუთი წლით ადრე რუსეთმე იგი გადაარჩინა რეალურად დაშლას. დაამარცხა რა ამ ხებული უნგრელები. ეხლა ეს იოვლისაქმე არ არის ხო? და საუცხებელი საქმე არ არის, მას სჭირდება რუსეთი, იმდენ რუსეთს ეშინია revolutionების და სწორედ ამშიშიდან გამომდინარე რუსებმა გადაარჩინეს მაშინ ავსტრიის იმპერია, რომ ეხა ფიქრობდნენ რუსეთში რომ ავსტრიის იმპერია თუ დაიშალა revolutionების გამო, revolutionის ალღა შეიძლება მოწვდეს თვითონ რუსეთსო, ხო? ანუ მათ ინტერესებს შეედიოდა. შესაბამისად, მათ არც უთარანე ხო რუსეთმა იომოს თურქეთთან და დამარცხდეს და დასუსტდეს, იმდენ რომ მათ რეალურად ფარველი ეკარგებათ. მაგრამ ამავეთ დროს არც უსურთავს ავსტრიელებს რომ რუსეთმა იომოს თურქეთთან და გაიმორჯოს თურქეთზე, იმიტომ რომ ეს ნიშნავს რომ რუსეთის ტერიტორია გაფართოვდება ბალკანეთის მიმართულებით სწორედ. და ბალკანეთის მიმართულება არის ასევე ავსტრიის იმპერიის ინტერესების სფეროში. ბალკანეთი გადის როგორც ნობილია აგადეს დინარე დუნაი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დამაკავშირებელი ხაზი ავსტრიის იმპერიისთვის გარე სამყაროსთან. ვაჭრობა დუნაიზე არის შეიძლება ითქვას აი გაცხოვლებული და არ უნდა არანაირად, ოღონდ რუსები ჩაგდნენ იქ. გადაკეთდი. ხო, და არც თვითონაც არა აქვს თავი კიდე რომ რომამე ომში ჩაერთონ. არა, კი, არანაირად. აი, ვიდენო რომ ეხა 105 წელი იყო ეს შათაბალა, რომელსაც ძივს გადაურჩნენ და ეხა კიდე ომში რო ჩაერთონ და წააგონ, კიდე ახალი უბედურება შეიძლება ატრიალდეს, ამიტომ როგორც ვიცით, ჩვენ ნებისმიერ ქვეყანას წაგებული ომი შემდეგ უდგება შეიძლება კრიზისი. ავსტრიის იმპერია ახლა შიდა კრიზის როგორ შეიძლება დაუმთავრდეს, ეს გასაგებია, ხო, დაშリット ელემენტარულად, იმიტომ რომ ავსტრიის იმპერია არის ყველაზე მულტიეთნიკური ბრავლერონული ალბათ, თუმცა კაცმარიც ახლა რუსეთთან შედარებით შეიძლება არის, რუსეთში ხო ძალიან ბევრი ჭირს ხო, მაგრამ ხო, მაგრამ იცი რა არის, ავსტრიაში უფრო ისეთი ხალხები ცხოვრობენ, რომელსაც ხალხიფობრი ვიდია გააჩნია და ნაციონალიზმი. ახლა რუსეთი ნახევრად აზიურ ქვეყანაა და შესაძლებ ამიცად იქ მანდამეც ესე თქვათ ა ვიყო ბევრი ისეთი ერი არ ცხროდა, ვისაც პრეტენზია ქონდა დამოუკიდებლობაზე, ხო? ეხლა ვის ვისგან ქონდა ხოლმე პრობლემები რუსეთის იმპერიას პოლონელებისგან, ცხადია, იმპერიოჩი მე-19 საუკუნეში და ცოტა ჩვენგან. სხვა პრობლემები მას არ ქონია. არცერთიგან როგორც ეს მეცხრამდე საუკუნეში. და ქონდა ის კავკასიის ომი რა, რომელიც 17-ე საუკუნეში დაიწყო და ჯერაც მიმდინარეობს, ეხლა. კავკასიის მაშინ ჯერ კიდევ მიმდინარეობს, კი ბატონო და დასრულდება, რა ვიცი, ალბათ დასრულდა რეალურად დასრულდება. 60 дамთავდა ესე და 20 დამთავრდა მაგრამ მე კიდევ მოხდა კიდე مهاჯირობა კიდე როცა მეორე ომი იყო შემდეგი ომი იყო თურქებთან მე გვაფხაზები გაასახრეს როგორც ნობილი مهاჯირობით مهاჯირობა დაგქცეს ესე ხო ასე რომ კავკასია არის ძირითადი პრობლემა ამ ყუთი კი კავკასია ყოველნეთი კი კი ა Вообще ყოველნეთი ხო დაავსტრიის იმპერიაში ხა რუმინელები, უნგრელები, ჩეხები, სლოვაკები, ხორვატები, ხორვატები, იტალიელები, იტალიელები ძალიან დიდი сапречёвны с айцорид империи 48 целес австрийской империи. О, может, радицкимс роар дай марцхебина, შეიძლება, хo упро. О, ки батон, хoда, украинელებიც კი ცხოვრობენ ამ ტერიტორიაზე, თუ გერმანელები თავისთავად ხო? Ано, член, ხა австрийებს რომ ეძახێت, პრინციპში авストрийის იმპერიის მართულებში გულესყოფთ გერმანელებს. თანამედროვე авストრიეს ესე თქვა, ჩავომავლებს, цინაпрес упросторед, ბოდიში. ხოდა, ამ სიტუაციაში შეიძლება ერთ-ერთი დღეს რoucaults turkebi gaiazraben imasro akt zalyan garmit chansi rom 1:1 ze ar darachne amjera rusetten. Da turkebi gadavlen sheetevaze da ramdenim rus moklaven. Nu aiksans inter situatsiya am nabidji turkebi ma isetkvat nu qol shemtovashi amis imedi khonat moahtines omis prootsideba da printsipshi storin nabidjia kho ekhla is gerchis modis ragatseps khtkhos khtkhos imetoro amis sashveloba aks shen taws veritsav marto <sharpció> khanvis ხანრას ხერხს მიმართავ ხანრას დიახ, კაი შანსი აქვს, რო ისე ვთქვა, ომის პროდუცირება მოახდინოს, ისე რომ შეცვარეს სხვამაცი ომოს. მაგრამ მოხდა ისე რომ, ну, ახლა ნამათვა გაადიეს პირველი ნაბიჯი, პირველი გასროლა მოახდინეს თურქებმა. საინფორმაციო ომი ამჯერად წააგეს და საზღოდებო აზრი ევროპაში გადავიდა უკვე რუსების მხარეს. და ევროპაში ხა საზღოდებო აზრი ძალიან ბერვს ნიშნავს, განსაკუთრებით ინგლისში. ну, რომელიც დემოკრატიაა. ყო შემთხვევაში, მაშინ დერისტან არტები და უნგრეთია. ხოდა ამიტომაც აი სიტუაცია ისეთი იყო რომ ეხლა რაუბედურობა ქრის ესე როგორ შეიძლება მოიხსნას და შეიძლება ითქვას ზურგიში აქციეს მაშინ ევროპელებმა თურქებს მაგრამ რუსებმა ნუ უპასუხეს თურქებს არაპროპორციულად მიადგნენ შავზღვის სინოპის პორტს ეს იყო თურქისაც იყო განაგებული თურქული ფლოტი და გაასორეს მიწასთან არამხოლოდ თურქული ფლოტი არამედ თელიქავაკი გაასორეს პრაქტიკულად მიწასთან ანუ ისე ბარბაროსულად მოიხსნენო სამოქავალაკო სამქალოკი არა بودიში საინფორმაციო უმი ამჯერად ისევ თურქეთმა მოიგო და საზღოდებო აზრი ევროპაში გადაიხარა კლავას თურქეთის მხარეს. და მო ისე თქვა, მიეცა მოქმედების საშუალება და მანდატი მიეცა საკუთარი მოსახლეობებისგან, საკუთარი ხალხისგან მანდატი მიეცა პირველ რიგში ლუი ნაპოლეონს, ნაპოლეონის მესამეს, რომელიც მაინც ფრთხილობს ესმის პრინციპში ის საფრთხეები, რომელseits რომელიც იმედიც კონდაstrtolower نيكოლოს, რომ მაინც ახლა რეოციტ მოსულია და ფეხროცა უცხო წეს რუსეთში რევოლციით ვარ გამზადო ნუკან, მას მანდატი მიეც ამითი, ძალიან სერიოზული და ძააც ხუდა ომში ჩაბმა. და იმის მხცააუბა მას მხარი, ძალიან საინტერესოა რომ სანამ ჩაებებიან ინვესტიცია საფრანგეთში ომში და ომში ჩაბარას ნიშნავს. მაისი უნდა შევიდნენ შავზვაში, თიქი დამ დაარტყან რუსეთს. ახლა შავზვაში ის შესულა, აი ეს საკეთსაიან საინტერესო თემაა და ახმინაც ცოტა ხანს გავჩერდე. უკვე დაახლოებით დაახლოებით 14 წელძადია ევროპაში მოქმედებს სრუტეების კონვენცია. სრუტეებში გასგებია ჩვენ გულისხმობთ ბosphorus და dardanelის სრუტეს, რაც აღშორის შავი ზღვა ერთადერთია. სხვلي ხში სადაც აა გასვას შემოსვლას არეგულირებს საერთაშორისო კონვენცია. ეხება მას არეგულირებს როგორც ნობილე მონტროს კონვენცია. რომელიც განსხვავებული შინაარსისაა. მონტროის კონვენციის მიხედვით შეუძლიათ აქ შემოსვლა არაშავისგვის სახელმწიფოების სამხედრო ხომალდებს, ოღონდ სამკვირიან პერიოდში და ადრიונה გააფრთხილო თურქეთის თავრობારો მან შემოულო. ასე პლუს ამას შეზღუდვარი ამ სამხედრო ხომალდის ზომაზე, წყალქვეშ რაღაც გარკვეულ წყობის ზემოთ ხო ვერ შემოვა. ნუ QMV-ზე ისეც ვერ შემოეტევა მეგონი, არაფრებულაც არა აქვს რომ შემოვიდეს. ხო და მაშინ კონვენცია იყოს შემდეგი ნაირი, მაშინდენი კონვენცია იყოს შემდეგი შინაარსის შუამდობის დროს ამ თურქეთით ვარ მომობს. მაშინ სამხედრო ხომალდები სამხედრო ხომალდებისთვის დაგეტილი იყო მტრენას სრუტეები. ანუ ვერც ვერაინ ვერ შემოვიდო შავზღვაში არაშავი ზღვის სახელმწიფოს სამხედრო ხომალდი და არაშავი ზღვის სახელმწიფოს რომ ვამბობ, გავითვალისწინოთ რომ მაშინ შავზღვაზე ორი სახელმწიფოა ხოლმე. ეს არის თურქეთი და რუსეთი. სხვა მაშინ არ არსებობს. მაშინ არც ამ უკიდებელი უკრაინა არ საქართველოსაც არც რუმინეთი არ ბულგარეთი და ასე შემდეგ. შესაბამისად ამ ორი სახელმწიფოს გარდა ყოლას ექვძალება აქ სამხედრო ხომალდების escola შავზღვაში შემოსვლა მაგრამ დაars გასვლა შეიძლება შავზღვაში რუსეთს არ შეუძლია გაიყვანოს აქეთად შავი ზღვდან გარეთ მაგრამ ამე მაგრამ თუკი თურქეთი ომშია ჩართული მას შეუძლია გახსნა სROUTE-ები და შეუუშვას ვიცუნდა შავზღვაში და რა ხან ახლა თურქეთი ჩართული არი ომში რუსეთთან ინგლისია საფრანგეთის ხომალდები სამხედრო ფლოტები შემოდიან შავზღვაში და სალამერ ნაბიჯ გადადგამენ მერამდემ ლუი ნაპოლეონი რომცაც ფანტასტირო დესპინ საშკარად საზღოდებასთან ურთიერთობის აა ასე ვთქვათ ტონკასში როგორ ვთქვათ ქართულად აა ხიაწერლეთ მიმართოს იგი نيكოლოსს და ეუბნება რომ აი შენს ხელშია ახლა ევროპის შუდება დროზე მოეგეგონს გაიყვანე ჯარები Молდოვადან და ვალახიიდან ვარით გქენ შენ პრეტენზიებზე და ასე შემდეგ და نيكოლოსი მას პასუხობს ახსენ ვიღა წერით და ღია წელში მას ახსენებს 1812 წელს და ბიზამيينის ბეთს. ნუ გასაგებია რა ზია მინიშნება, სადაც ბიზაშენმა მე ვერაფერი ვერ დამაკლო ბიზაშენმა დიდ ბნა ნაპოლეონმა, რომელსაც რა გული 600000-იანი არმია ეყავდა საბოჟანში ხო შეკმული რუსეთში და ეს არმია იყო არამხოლოდ ფრანგული არამედ მთელი ევროპიდან წაიყვანა მან ჯარისკაცები როგორც სნობილია და როგორ როგორ მორჩა ეს ყველაფერი ყველა ვიცითო, მიანიშნა ამაზე نيكოლოზმა და ახლა შენ რა გინდა სად მოძრები? და ახლობით ეგეთი ჩინარსის წერილი მისერი. ახლა აქ ნიშნული არის ერთი რაღაცა. ერთი შეხედვით მართლაც სამიძრובה ხო ლუი ნაპოლეონის საფრად ბიზანტიის დამარცხა, მაგრამ განსხვავებით ბიზანტიისგან ისე მოხდა რომ ლუი ნაპოლეონი მომდა ამ ისმე მოკავშირდება ინგლისელებმა ამჯერად დაიირჩიეს რუსეთზე დარტყმის გასხებული გზა, გასხებული მარშრუტი მოდი ესე ვთქვა და ძალიან სწორი სტრატეგიულად. კი, რა თქმა უნდა, ნაპოლეონი დაიძრა პირდაპირ პოლონეთის გავლით და ბალტიის ზღვის გავლით დაიძრა მოსკოვისკე. აიღო, მაგრამ რა ხერი ხო? ნახეთ. თქმი რა შეიძლება, ხა რუსეთი რა ხარ არის უზარმაზარი სივრცე და ევროპის ფონზე განუვითარებელი და აუთვისებელი სივრცე, გზები არ ورგო და მაშინდა ასე შემდეგ. მოხდა ისე რომ ნაპოლეონმა ამზებირო ის გზები რომ გაიარა მისი არმია გადნა ხო გზაზე როგორც ნობილია. ნუ პლუს 300.000 უბდრო მო დაიმართა ტიპი გაჭთა და ასე შემდეგ. ანუ ეს უგზოობის და განუვითარებლობის განუვითარობებიდან გამომწვეულია ეს პრობლემები. ნაპოლეონმა თავისავზე იწვნია მაშინ. მაგრამ აი როცა დაარტყეს რუსებს ამჯერად არა ხმერეთი და მოსკოვი კი არ წავიდენ ამ შემთხვევაში ელიმსონის შემთხვევაში. ელიმში გამოთეს ბრzolა იქ გადაცხეს ჯარი კი წავიდნენ ბრzolა და ამ შემთხვევაში უკვე მთელი ეს პრობლემები უგზოობის და განუვითარებლობის უკვე რუსეთმე ეხსნია თავისთავად, იმიტომ რომ მას უწევდა კინინში თავის ჯარის მომარაგება ცენტრიდან, ანუ მოსკოვიდან პეტერბურგიდან. ანუ კინინზა მაშინ განუვითარებელ რუსეთში პრაქტიკუა და არის ერთი ხაზია მარტო მოსკოვი-პეტერბურგის ხაზი ალკინინგზის. და ამ და გაუბოდრულ გზებზე თან ამ ხალხი ტერიტორიას, ამ ხალხი სიურსეზე ჩამოავთ ჯარის გასებითთვის, რა ვიცი, საჭმელს, ასმელი, იარაღი, და ასსმელი, და ასე შემდეგ ძალიან შეიძლება აგვიანებს ხოლმე ეს ყველაფერი სანთარში თუ თვილი დასაცველი ჭირდება, სამფულში ჩააღწევს და იგი გამოჩდა ეს ციზუსტი რუსეთის. პერიფერიაზე უჭირს მას ომი. თავის საზღვრთან უჭირს მას ომი. ალბათ ამავე მიზეზის გამო ვაგებს იგი ომს მე რო 1905 წელს იაპონიაეს და პერიფერიაზე ის ციზუსტი ვერ ამარაგებს ელემენტარულად. მაგრამ ზა შენ შეძრები მის ტერიტორიაზე შიგნით. ფუხარ შენ რუსეთის ესე ვთქვათ დამყობელი თუ გახა ეს სულიო და იბღო ნაპოლეონის კონდა. ა მე რო ჰიტლერს ხო? ვინ შეძრა შიგნით? ინ ეს თავისი დაემართა, ხო? А я мы называли аутвисибельные сивцеебис. Ещё один оператесба, раз, когдат европейелებს вам შემთხვევაში русетан амомში иго сазго залებით, имитором армалец, осмалец, ки, амарцхеებს руსეთი, მაგრამ аба ინგლისთა сафранგეთის флоტთან არ არის. А, имисрод сафрангულვა флотმა, эртоблива, заамарტიвад, эсактат моутава хელი русу флоц. Ану иг звазе пооферი დასулдо руსებისთვის ძალიან штрапат და დაიწყო მერე ბძოლა პირემში, დაიწყო კომიტუა სევასტოპოლის ალყა. ну ихла параллельно და განხორციელებული დიპლომატიური აქტივობები ისე ვენაში ხდებოდა მოლაპარაკებები, მით უმრესი ავტრია არებებობდა მომში აა და თავთავად ცხადია, ქენ გამოდერ ვენაში ყავდა რუსეთს მათში ლჩიც იგორჩაკოვი, მომავალ საგარეო საქმეთა მინისტრ მომალ კანცლერი რუსეთის, რომელიც იწლובה საუკეთესო დიპლომატად, რაც მათ ოდესმე ყოლიათ და აბა სწორედ შეფასება მე ვიტყოდი. და იქ ის მოლაპარაკებები და იქ მოლაპარაკებემენ რამდენიმე პუნქტიან გეგმაზე сам chủdoge, ма рандели пунктцев узнаба. Ну, пунктები रанденими საკითხები ამ პუნქტებში, ისე თქვა, გამოკვეთილი. პირველი რუსეთი ვარშამობს, რა თურქეთში მცხოვრები ქრისტიანობის პარველობაზე. აა, რა შეიძლება რა ისა ამერიოს რიგითობა. და მეორე, დუნაიზე მოძრაობა უნდა იყოს შეузღუდავი, რაც ასტრიისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი. მესამე, ბოლდოვა და ვალახიას ნოდაანობა თავი რუსეთმა, და მას ევროპული რაღაც გარანტიები ნაგაცვლდეს. და ყველაზე უფრო საკამათო რის გამო რუსეთი დითხანს არ აწერს ხელს აი ამ დოკუმენტს სამშვიდობო ოთხპუნქტიან გეგმას არის შემდეგი. სრუტეებში მოძრაობის წესები უნდა გადაიсинჯოს საათად. გადაიсинჯოს უნდა როგორც იქ ეწერა ძალიან მუნდოვანი ფორმულებაა ევროპაში მშვიდობის და ძალთა ბალანსის ინტერესების ამიღებით. აი ეს ძალიან მუნდოვანი ფორმულებაა და ამის გამო სწორედ არ აწეენ რუსები ხელს აი ამ დოკუმენტს. ინდო რუსნიშავს რომ გადაიсинჯოს სრუტეებში მოძრაობის წესები ევროპაში რაღაც ძალთა ბალანსისთვის შვიდობის ინტერესები სასარგებლოა ძალიან ხო? საიდანაც გინდა იქიდან მოობა მხურს შენ აი ამ ფრაზას. და იტყვი რომ მე მიმაჩნია რომ ევროპაში მშვიდობა მოიხსნოს იმას რომ ვისაც როცა უნდა მაშინ შეიძლება შევიდეს შავ ზღვაში. ხო, ხო შეიძლება თავის უბრალოდ. ბუნდოვანია ძალიან და ინტერპრეტაციების საშუალება სწოვებს. 아무তো მიყონ ძალიან დითხანს არ შეუერთთან დოკუმენტს რუსეთ. არ მომალე რა ხელი. ნუ, რაც შეიძლება ეხებე გომს ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა უმში შუქდებოდა. აა ლაივ შეტყოვნები ვერა შუქდებოდა, მაგრამ შუქდებოდა ძალიან აქტიურად. ჟურნალი, ჟურნალი კი არა, გაზეთი Times-ის მეერ. გულის მომ, რა თქმა უნდა, არა New York Times, არამედ London New Times. დღესაც ძალიან მევითყოდი ერთ-ერთი respectable-იური განაცემო ალბათ. ჩვენთან სამცხოვრო ნაკლებად ცნობილი. აა იქ იყო ამბრავი ლეგენდარული ისტორიები აა притом, что Кавалери шетева датцев. О, charge of the light brigade, хо. И баторно, хо. Там беврис заинтересои. Только что рес рари, цеуна и ткас, ра момши, а, беори исети рагац гамочда პირველად სამხედრო საქმეში, რაც მანამდე არ ყოფილა. ამ შემთხვევაში გულიскоп უფრო არა იმას თუ როგორი ბზოდნე, ბზოლისველზე, ეგიტორო ძირითადა ხა ტაქტიკა და სტრატეგია ნაპოლეონის მომების შემდეგ დიდად არისო შეცვლილი ჯერ კიდევ ევროპაში. ეგ კი არა, ამერიკის სამოხალაკოომშიც ზეთა და იგივე მითიბჯოდნენ ხო ტაქტიკით მაგრამ გამოჩნდა ორი რამ ერთი რომ გაუმჯობესებული იყო ცესასროლი იარაღი გაცილებით მითუმეტეს რუსებს ზე უპირატესობა ჰქონდათ ბრიტანელებს და ფრანგებს უფრო კარგა უფრო უკეთესი ცესასროლი იარაღი ჰქონდათ უკეთესი ზარბაზნები ჰქონდათ ხარისხითაც უფრო ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია ისიც რომ ამან კავალერია შეუქნა სერიოზული პრობლემა ანუ კავალერია დაკარგა უფრო ის ეფექტიანობა რაც მანამდე ჰქონდა მართალია ხა ნაპო он соме биз დროს кавалерия საკმაოდ მოцლადი იყო კარეებთან ბზოლის დროს მაგრამ მეტნაკლებად მაშინელი იარაღი ჯერ კიდევ არიძლებოდა საშუალებას რომ სწრაფად განადგურებინათ ცხენოსანთა ის დიდი massa რომელსაც შეიძლება გადაეთელა უბრალოდ მოציნაამდე გადა აი ამ დროს უკვე ყირიმის ომში кавалерия سیسუსტები კიდევ უფრო იჩინა თავით თუნდაც აი ეს цуბुकी кавалерииს ინგლისური кавалерииს დახოცვა ლაით бригаდის ამოწყეთაც ამაზე მიუთითებს კიდევ ერთი დეტალი ეზეციული ვთქვა ეს არის но сауц рад аракоординиრებული და დაბნეული მოქმედება ორივე მხარესა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სამხედრო შეწტომა იქნა დაშვებული როგორც რუსეთის მხრიდან, ისე მოკავშირეების მხრიდან. ანუ იყო შემთხვევები უბრალოდ რომ ერთმანეთი ვერ გაურჩეviat, ბრძოლის დროს და ერთმანეთს უსროლიათ მყარეებს და ზოგადად ბრძოლები ზოგიერთი ისეთი ისეთი გამართული, რომ აი წარმოუდგენელი ჩავარდნა იყო დაズერვისაც და სისტემისა, რომელსაც თითქოს უნდა ემუშავა აქ. არამხოლოდ რუსების მხრიდან, არამედ ევროპელების მხრიდანაც რაც შემდგომში მე მე იქცა საფუძვლად იმის რო გამოესწორებინათ ეს ხარვეზები თავიანთი სამხედრო საქმეში. კიდევ ერთი რაც შეიძლება ითქვას, ეს არის სწორედ აი რაც აღნიშნე რომ ომის გაშუქება მიმდინარეობს, რაც მანამდე ფაქტობრივად არ ყოფილა არც ამში, ინფორმაცია ძალიან სტრაფად ჟურნალისტების ხელთ მიეწოდება ევროპაში, გაზეთებს და ماشي იბეჭდება სხვა სივრცეში და პირველად ადამიანებმა ახლოს უფრო თოცხლად მოკლედ გაიაზრეს რა ხდება ფრონტზე რეალურად რომ იქ არის დაავადებები, იქ უამრავი მსხვერპლია, მოყვამ ბრძოლებს, იქ გარკვეულო შეთანხმები დაუშვეს და თავიანთი მათი რაზმები გაიწირა იქ სათდას ჩაიხოცნენ, იგებდნენ თავიანთი ნათესაობისთანავე შემდეგ გარდაცვალების შესახებ პიდაპირ და იმ პრობლემებში ზოგადად რაც ფრონტზე არსებობდა, ماشي თუნდაც სურსათის ნაკლებობა და ასე შემდეგ, რაც მანამდე უპრეცედენტო რამ იყო, მით უმეტეს და ნაპოლეონის ომებში და შემდეგ პრესა ძირითადად კი მაშენადს არსებობდა მაგრამ ძირითადად კონტროლირებადი იყო სახელმწიფოს მიერ ან კიდევ ჯერ კიდევ არ იყო ესე განვითარებული იყო ესダーგი რომ ნუ ასე გაეშუქებინათ ყველაფერე ამავე დროს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფოტოგრაფიაც ანუ ყირიმის ომის დროს აუკი გამოგონილი არის ისიც ხო ეს ფოტოები გვაქვს შემოჩენილი უკვე ამ პერიოდისა რაც ასე ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის როგორც ფაქტობრივად მანამდე არაფერი მსგავსი ა ნაპოლეონის ოჯომების ფოტოები როგორიც ხაზ წარმოვიდგინე, რა მაგარი იქნებოდა და აი აქედან უკვე 50-იანი წლებიდან ნერნელა ფოტოგრაფიაც ფეხს იკიდებს ევროპულ იმასე რა ქვია სამხედრო თეატრზე და გვაქვს ფოტოები ყირიმიშომში მონაწილე მეომრებისა თუნდაც უფრო გვიანდელიომებისაც შემდგომ პერიოდში ძალიან მეвраმე არის ასახული უკვე ფოტოებში. ა და რაც თავარია კიდევ ერთი რასაც მინდა შევეხო არის რომ მეორე ფრონტი რომელიც უშუალოდ საქართველოსაც ეხებოდა საქართველოს ტერიტორიაზე სერიოზული შეტაკებები მიმდინარეობს ოსმალებსა და რუსებს შორის 1853 წელსვე ოსმალები შემოეჭრებიან საქართველოს ტერიტორიაზე გურიაში შეკვეთილის ციხეს აიღებენ და ამის შემდეგ იქ სერიოზული დაპირისპირება მიმდინარეობს ადგილობრივ ქართული ნაწილებიც მონაწილეობენ შედა შეოსმალებთან ბზოლაში ივანი ანდრონიკაშვილის მეთაურობთ იქ ქართველი და სხვა მხარეს მოხალისეებიც არიან ასევე იქ რუსებიც სერიოზულ წინააღმდეგობას გაუწევენ თავდაპირველად მაგამ შემდგომში ოსმალები გადმოსყავენ სერიოზულ ძალებს უკვე დასავლეთ საქართველოსში და შედა შეორი საკმაო წარმატებებს მიაღწევენ სანამ ბოლო-ბოლო რუსები არ აიძულებენ რომ ყარსის აღები შემდეგ გაიყვანონ სამეგრელოდან ძალები. ასე რომ კავკასიის ფრონტი მიუხედავად იმისა, რომ ამ მომში ძირთადი დატვირთვა მოდის უფრო სევასტოპოლზე და ყირიმზე, არც კავკასიის ფრონტი ჩამორჩებოდა როგორც თქვით სამხედრო მოქმედებების აქტიურობით, იმიტომ რომ აკად სერიოზული ზალებს შორის მიმდინარეობს დაპირისპირება, უშუალოდ ქართველების მონაწილეობენ ამ მოვლენებში, ასე რომ მე მიკურს ხოლმე შესაძაურეს რომ საქართველოსი საკმაოდ ცოტა დაწერილი ირიმის ომზე. მთლიანობა შე მე პირადად თალკეული ციგნების და სტატიების გარდა იშვიათად რამე სამხედრია რო ყირიმის ომის შესახებ ყოფილიყარა და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ევროპული ომი რომელიც გარკვეულწილად საქართველოს ტერიტორიაზე მიმდინარე და შეეხოთ და თუმცა ჩვენ ძალიან ისე ბუნდოვანი ბუნდოვანი წარმოдне აქვს საქართველოს უმრავლესობას საერთოდ ერიმის ომი შეზახებ თუ რა ხდებოდა ის გამოიყო ეს ომიან საქართველოს rato ეხებოდა საერთოდ ან რა შედეგები მოყვა თლიანობაში შემდეგ ამას ხო როდის გადატყდა ამ შემთხვევაში რა შეიძლება თქვათ აი როდის როდის მივიდა კულმინაციამდე ომი დასასრულის კენრომიდის უკვე და რუსეთის მარცხი უკვე აშკარა ხდება აი ხარ ახლა შენ საქართველოსში ამ მომზე ისა უბრალოდ თუ ნгайოსენო კაცი ადამიანში არის ძალიან საინტერესო მომენტი ლუარსაბს თუ რა მოუვა თავისი ძმა დარძარი და ეს წოლები საუბრობენ და ამბობენ რომ ეს ომი იმდოდა ეცხორო თურქეთის სულთანო თურქები ჭინკა შეუშო რუს სახელმწიფოს ბახშივი თურმესულ ოქროს და იაგუნდის რაღაც ხილი ისდებაოდა ეს ოქროს ვაშლი ბუიბარაო და ამტომ დაიწყო ანუ ჭილიმის ომის დაწყებას აი ამი თხზლიან და საინტერესო რა ამ დროს სწორედ დასავლეთ საქართველოში ომი მიდის და ახეთში ამასაუბრონ. ნუ ეხა მეタリー ეხა ლიტერატურა, მაგრამ მინგური სამწუხაროდ რეალობისგან მაინც დაგაჩშორს არისო რო? ქართველები, მაშინ მანდა მეც ბაიბურში არ იტანს შეიძლება ითქოს. აგმოსარი საქართველოსი მითუმეტეს რა ხდებოდა, მითუმეტეს კოლექტიური ლუარსადე, ხო? და უნდათ ეხა ამას თავი. აა, ნუ ომე სევოსტოპოლიოც და ეცა გასაგები იყო რო მე იყო, წაგებული. ამ დროს ერთი ძალიან საინტერესო ინტერვენცია განხორციელდა ამ მომში. სარდინიის სამეფო ჩაება ეს იყო. самეთ პოლ რომელსაც მე მოგვიანებით იტალიაა გაერთიანება მისი ტერიტორიები მოიცადო თავისუფალ ხადია სარდინის კონძულს და ასევე პიემონტის მხარე პიემონტის ა ტურინია და ამ სარდინის სამეფოს კანცლერს გენიოს მე ვიტყოდი ამ კავილ კავურს მაშინ ხონდა უკვე ძალიან მწიცედ განზრახული იტალიის გაერთიანება და ხდებოდა ძალიან კარგად რომ იტალიის გაერთიანების საქმეში მას დაສჭირდებოდა ხარდაჭერა იგივე საფრანგეთის და იგივე ინგლისის იმიტომ რომ საჭირო იყო мати гварди дигдома австрийастан омში, интро. ну, австрийастан омის гараჟში არ გამოდიოდა, გარეთინ авストრის ტერიტორიაზე იყო მაშინ ლომბარდია და ვენეცია. მაგრამoclod მოიმადლიერა ევროპული ძალები ის ისრო ხო. და ჯარი გაუშო ყერინში საომრად. მე ხო მანდამე ცუათა რომიეთო გორსამონ белმე ხე, кардаმტეხი გარეთა უთ. მაინც ფრანგებმა შეასრულეს თავარი რო ისევ აუ პოლისაღება შეგი. ფრანგებმა შეასრულეს, შეიძლება ითქოს ყოველჟ მნიშვნელოვანი როლი ფრანგებმა ითამაშეს და ამის წყალობითაც იყო მე რომ ფრანგებმა გადაგצვიდეს ესეთქuat სამშვიდობო ხეშკრულების ბედის უფრო ფრანგებმა გააჭრეს იმ დრო ინგლისელებს გააცოდელი კონდათ რომ აი მაქსიმალურად გამოიყენებიეთ ეს შანსი და დაესუსტებიეთ ძალიან რუსეთი პალმერston-ი იყო ამ დროს ინგლისელების პრემიერ-მინისტრი აი ცნობილი ფრაზის ავტორი ინგლის არ გააჭდია მუდმივ ინტერბი და მეგობრები გააჭდია ხავთ მუდმივი ინტერესები პალმერston-ს სურდა რომ კავკასია წაიღო თურქეთს ფინეთ ფინეთი წაიღო შვედეთს балтийский рытцарь его прусия сповенти цаего а австрийской империи ну максималურად надаисустебяд русети радчелебот диди хнит потому что асэти территори дали накаргабеების შემდეგ છადე русет დაჭirdeboat რო რომ ისევ მიეხცე ексутებამდე და ისევ მიეხცე აღმოსავლეთ ევროპამდე და ასე შემდეგ მაგრამ ну ეს гекма шемовდეს франგებმა тароზე потому что ихла франგებს ასე ძალიან დაсустеება русеტის арацობდაт ну и напелос šķirdebo da raga sa დამარჯობა, იმიტომ ლუი ნაპოლეონმა Eintz Bizamissis-ის ძმისშვილი იყო გასაგებია და თავისავაც ხადია მას სურდა რომ დაენგრია ის სტატუს კო რომელიც შეიქმნა 1815 წელს Bizamissis-ის საფრანგეთის დამარცხების შემდეგ. და Bizamissis-ის დამარცხებაში მთავარი როლი გასაგებია თემაში რუსეთმა სწორედ და ხა რუსეთის დამარცხებით თავის ხრი უკვე საფრანგეთი ანგრევდა იმ სტატუსკოს და ბრუნდებოდა ევროპაში როგორც კონტინენტის ლიდერი. ანუ ამ დროს კონტინენტის ლიდერი არის რუსეთი, რომას ნაპოლეონი დაამარცხა, მაგრამ თუ ეხა საფრანგეთი დაამარცხებს ან რუსეთს უკვე თვითონ ხდება ეს კონტინენტის ლიდერი. შესაბამისად, ფრანგებმა მიახzieht ეს თავიანთ მიზანს, რუსეთი დაამარცხებს, მაგრამ მისი ძალები დადასწობებათ არ სურთ. იმიტომ რომ ისინი ხდებოდნენ ძალიან კარგი, თქო, რუს, გარკვეულწ რომ თუ რუსეთი ძალიან დადასწობება, ეს ძალიან გააღიზიერებს ინგლისს. და ეხა ეს, თქო, ფრანგებს არაცყოფთ, და უტოвес რუსეთი ინგლის შეიძლება ითქვას. dann ist es gut in russetma შეწყვიდა წინააღმდეგობა ხოდან ხოდან მას შემდეგ რაც ავსტრია დაიიმუქრა ომში ჩაბმით ავსტრიან მეტალური იყო ძალიან დიდხანს მაგრამ ავსტრიას სულ დაძაბული იყო მომისდროს სულ ნერვიულობდა ნერვიულობდა მაშინ როცა სარდინიამ გაუშვა საომრად ჯარი ყირიმში და შეიძლება თუ რაღაც გარეგებას მიაღწია სარდინიას საფრანგეთთან ავსტრიის ხანძზე там бе гаიგეს რომ ჩუმად მიდიოდა მოვარკეება ფრანგებსა რუსებს შორის. ეს უგაიგეს თვითონ გააცquotეს რომ ესე თქვა დრო იყო რო ჩაბუნიყოს საქმეში და რუსეთს უльтиმატომი დაუყენეს დაიმოკრნენ რომში ჩაბmet და რუსეთიც იძულებული გახდა ესე თქვა ვარიეთ თანხმობა ეთქვა შეწყვიტა მან წინამდებობა და დაიწყო სამშვიდობო მოვარკეების სწორედ აი იმ 4 პუნქტზე დაკვნობით დაიწყო სამშვიდობო მოვარკეები პლუს ამას კიდე ავსტრიამ რაღაც დამატებით პირობები დამოუყენა მობერკები დაიცხეს სათქო უნდა პარიჟში. ახლა შეგო განსად ფრანგემე ითამაშეს გადამწყვეტი როლი ამ ომის დაწყებაში შეიძლება ითქვას, იმით რომ მათ მოახდინეს პროოცირება ის პრინდა ადგილების საკითხის ამოწევით და ფრანგების წალობით დასულდა პრინციპში ომი, როცა მათ აიგეს კონსტანტინოპოლი, კოდიში, სევასტოპოლი, კონსტანტინოპოლი რაშვაშია. ამ მომშეე ძირა ამ მომშეე ძირა نيكოლოსი გარდაიცვალა. ამ მომშეე ძირა გარდაიცვალა. პრინციპში ის პნევმონია ჰქონდა, ხო? და მე არც მિસ્თან კურნალობის უფლება, როგორც ცნობილია. და მაგ არის ძალიან ама ძალიან უცნაური და ძლიერ ძალიან მონარქს ძლიერს როგორიც გავლენით ასევე ფიზიკურად ძალიან ძლიერი იყო და უყorda ხოლმე ჯარისკაცობა ცხოვრება წამოწებოდა სადღაც მაგარზე წვებოდა მაგარ ლოგინზე წვებოდა წამოიფარებდა ჯარისკაცის იმას რა ზე دخიან ტულუბწრო ეძახიან მეგონი ხო რაღაცა તો ფარაჯას წამოიფარებდა რა იმ დამაყობა ძალიან ესე ეძინა ანუ იწრთობდა თავი ჯარტულობას ამითი აწრთობდა რგორც ძებ მეტი მოვიდა ჩესილვა ძალიან და გაცილდა საშილად და ხა მაშინ ანტიбиоტიკები არ ამოვეხსენებდა და ფილტოსანტებით ადამიანები ძალიან ილოდი ხოცებიან და მე და როცა ესე თქვა მე იღეს აფსტრიისგან ულტიმატუმი პეტერბურგში ნუ ხა დაფიქრდნენ რომ რა ქნათ და მე მივხდეთ ერთ რაღაცას რომ ყოველი ახალი ამომის გაგრძელება ყოველი ახალი დღე ამომის იყო რუსეთისთვის კატასტროფა დანაკარგი ძალიან სერიოზული ეკონომიკური ხოქნა ჯარში ჯარში სერიოზული დანაკარგი და აშკარა იყო რომ ისინი OMS ვერ შემოატრიალებდნენ აშკარად ხتبهდებოდა ძალიან ეს. მოკაშვირები მარგდებოდნენ მარტივად ზღვით და ზღვით უმოარგებდა ცხადია გაცილებით ეულია. თვითონ ვერ ამარგებდნენ წესირად და უკვე ვილაპარაკი რატომაც ლოგისტიკა, ინფრასტრუქტურა არაფერი არ უორგობდათ და იფიქრეს რომ გავაგზავნოთ ომი აი რა ხეირი. და მეორე მხრივ რო თქვათ ეხა თარკმობა დაიწყოს შამშდო მოარგები راس kvar გაქვთ. კარგა ხო პრესტიჟს მეტი არაფერს. და ძალიან მნიშვნელગત ყולה მე იღა შეჭുടეს წინა ანდეგო დაიწეს სამშვიდობო აპარკეები რომელიც გამართა გოს უკვე თქვით პარიზში და იქ მიявლინეს სწორედ დაიწეغان აღხსენეთ ორლოვების კლანი ორლოვების დინასტია ოდი ესე თქვათ მათი ერთ-ერთი წარმომადგენელი გრაფი ორლოვი წმინდალი მაშინდელი რუსი დიპლომატი მიявლინეს პარიზში ოპარკეებზე რომელმაც ნუ ძალიან კარგად გაართვა თავი ძალიან თავის მისიას ის ხდებოდა ძალიან კარგად რო განსხვავებით ინგლისელებსგან ფრანგებს არქოვანთ ინტერესი უფრო ძალიან დაესუსტებდა რუსეთი და ითამაშა ძალიან კარგად მათ შორის ძინანდგებებ ზე, იცოდა რუსინო ქონოდა ფრანგების იმედი რაში არა და შესაბამისად დაიყვანო ოპორაკეები და პრინციპში მოხდა ისე რომ რუსეთმა მანდამეც ბევრი არ დაკარგა. დაკარგა რაღაც მცირე ტერიტორია, ეს იყო თანამედროვე მოლდოვას ნაწილი. ეს ტერიტორია დაკარგა. ა კონტრიბუცია მას არ დააკისრეს да, ყველაზე ძიმე და ნაკარგი იყო ის რომ აიგრძალა მას შავზღვის ფლოტის სკოლა. მაგრამ ასევე აიგრძალა შავზღვის ფლოტის სკოლა სვარშორის თურქეთსაც, ანუ შავი ზღვის ნეიტრალიზაცია მოხდა. ეხლა ეს უფრო პრესტიჟზე იყო დარტყმა, იმიტომ რომ რუსეთს ამ ომში დამარცხების შემდეგ რომ მათ მის ეკონომიკას ძალიან სერიოზულად დაარტყა, ფლოტის აგების და განვითარების შესაძლებლობა არ ქონდა იმ პერიოდში და კი ძალიან დიდხანს ვერ დაიწყო სერიოზული შავი ზღვის ფლოტის განვითარება. უფრო იყო დარტყმა პრესტიჟზე. მოც აღვუძямში ისე მუხტારો მანდამები სერიოზული დანაკარგი რუსეთმა ამ მომიდან გამომდინარე არ განიცადა რო ვთქო ტერიტორიები რაღაც არ დაუკარგავს ხადიან ეკონომიკას და ართყა ცხადია ხალხი დაეხოთსა მაგრამ ხალხის დახოცოს მას მანდამებში რა სულ ეს რა დარდებდა და გამოიწვია ევროპაში სერიოზული ცრლებები ამ მომმა პირველი ცრლება იყო ის რომ რუსეთი გაეთიშა ევროპას ვარითქო ევროპის სახელმწიფოებში ჩარევაზე გადაიტანა თელიყურადღება შიგნით გაძლიერებაზე და ძალების მოკრებაზე, იმდენ რომ გასაგებია ომს როაგებს შიგნით შეიძლება ხათაბალადა კიდგეს, ხათაბა დაუდგათ რამდენმე წელდაჭი პოლონელები აჯანხდნენ სხვათა შორის. ხო, რეფორმებიც დაიწყეს, იმიტომ რომ მიხტნერო საჭირო იყო, ხო? და სასამართლო რეფორმა. ხო, ალექსანდრე მეორე საკმაოდ ჭკვიანი მონარქი გამოდგა. საკმაოდ ჭკვიანი და ლიბერალი, მithbes mamis ფონზე. და პრინციპში შეიძლება რუსეთის უკეთესობისგან შეიძლება ითქვას და შაბ რუსეთი გათიშული არის ევროპის საქმეებს, მაგრამ ის არ ამ ძალებს იკრებს, იმიტომ რომ 20 წელი მე დაbrundeba საკმაოდ ძლი ისებდა, რომ დაbrundeba ისე იუმებს თურქეთთან, როგორც ცნობილია. ამასობაში ხდებოდა ორი ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა ევროპაში, ჯერ იტალია ერთიანდება, ერმანია ერთიანდება. ყველაზე ძიმედ, მე მგონი, საბაოჯანში ამ მოკვენ და ავსტრიის იმპერიაში. რომელს დაკარგა მოკავშირე და ფარველი რუსეთის სახე. ძალიან აწគ្នა ეს ძალიან. რუსები ცდილობენ, რომ ავსტრიელები მათთან ვალში არიან, მაგრამ ეხა ვალში ხარ საერთაშორისო ურთიერთობებში ეს ნაკლებად არის, ხო ნაკლებად არის. საინტერესოა კონფერენციას, კონფერენციაზე ხო თბილდღეებში დაუშვეს პრუსიის წარმოადგენელი. იმდენად სერიოზულად არ უყურებდა მაშინ პრუსიას არავითარ. პრუსია მთლიან კონფერენციის გამომძი, გატმული იყო, ჩუმად იყო, ეშიმოდა ჩარევიც, ეშიმოდა ხათაბალაში გახვევია. იბეთონა. მოკლედ ძირითადად რაც შევიძლია, ithi შევიძლია დავამთავროთ, მაინც ალბათ ის არის, რომ გარკვეული დროის მანძილზე სულ მცირე ა 200 წლეული მაინც ხო რუსეთი გამოეთიშა ევროპაში ძირითაд მოვლენებს რაც მიმდინარეობს პოლიტიკური მოვლენები სანამ 1877-78 წლების ომით რაღაცნადა შურს არ იძიეს თითქოს შურიზე დაბრუნდა პრესტიჟი აიღdevkitინა კი პრესტიჟი აიღdevkitინა და ოსმალეთის იმპერიას მაინცა ართვა ის ბალკანური ტერიტორიები საკმაოდ მნიშვნელოვანია ნაწილი თუმცა ვერასდროს რუსეთმა მაინც ვერ შეძლო სრუტეების დაპროობა რუსაშშოლებასაც მას ევროპული დიდი ძალები არაძლებდნენ ამ შემთხვევაში სრუტების დაპროობა შშოლებას საპიროო სოფლიო ომში მას შეეფერდნენ სრულდება, მაგრამ ამას კომუნისტებმა გადაუსვეს ხაზი ეს საკი ისტორია. აა მოკლედ ფიქრობ, რომ ყირიმის ომი ძალიან ვრცელი თემაა, ასე რომ ერთ ეპიზოდში ესე მაინც რთულია ყველაფერს ვისაუბრო, შეიძლება ვიღაცასაც რამე და ganzta darches, რომ რაღაც დააკლდა ეპიზოდს ან ამას. მაგრამ მე ფიქრობ, რომ ძირითადად სათქმელი თლიანობაში ეთქვა პოლიტიკური ისტორია ამ ომისა. აა ასე რომ შემდგარად თვმოჩნიათ დემონდელი პოდკასტი შეგვიძლია შემდგომში კიდევ გავავაგზელოთ და 1877-78 წლების ომზე საუბარი. იგი თანაც შევიძლია დავფაროთ ეს წიlibrის თოეში იმ პრინციპში. აა მადლობა სტუმრობისთვის და იმედი მაქვს კიდევ მალე დაგვიბრუნდები და მზვენერსკი დავემშვიდობები მომავალ პოდკასტამდე. აბა კარგად.